როგორც იცით, მიმდინარე წელს საპრეზიდენტო არჩევნები, ამიტომ მოსახლეობას მიმართეთ კითხვით, როგორ პრეზიდენტს ისურვებდით? ყოველდღიური რუბრიკა ჩემი მოსაზრება TV25-ზე. ვისურვებდი ეროვნულ პრეზიდენტს, როგორც იყო ზუიად გამსახურდია, აი ესეთ ნაებს. მასთან მიახლოებული ეროვნულ ცნობიერების მატარებელი პრეზიდენტი. საქმიანს, დიპლომატიურს და ქვეყნის პატრიოტი რომ იყოს. აუცილებელია, რომ ჩვენ ავირჩიოთ ისეთი პრეზიდენტი, რომელიც ქვეყანას წინ წაიყვანს, გაამთლიანებს, აყვავებს, აშენებს. საპარატული თუ არ იქნება ეს სიტყვები, რა თქმა უნდა, სამართლიანს, კეთილგონურს, კანონის დამცველს, ხალხის დამცველს. გამოკეტილია, როგორც მარაბელაშვილია ჩვენი, ან ისე არ უნდა იყოს რა, უნდა იყოს უ ხალხში და უნდა გაითვალისწინოს ხალხის აზრი, რას ფიქრობენ და რა გადაწყვეტას მიიღებენ, ანუ ყველაფერი მასზე არ უნდა იყოს დამოკიდებული. პირველ რიგში ვისურვებდი პრეზიდენტს, რომელიც იქნება კეთილი, იმიტომ რომ პირველ რიგში არის სიკეთე ჩემი აზრით ის, რაც პრეზიდენტს უნდა ამოძრავებდეს და სიყვარული ხალხის მიმართ და რა თქმა უნდა განათლებული და სულიერად უნდა მოდიოდეს ის პოზიცია, რასაც იქნება ის დანიშნული. პირველ რიგში უნდა იყოს, რა ვიცი, პოლიტიკაში ჩართული პიროვნება უნდა იყოს, საზოგადოებისთვის მისაბაძი პიროვნება უნდა იყოს, უნდა ქონდეს გამოცდილება, რა ვიცი, აკურატული რენტაბელობის, რა ვიცი, დონე უნდა ქონდეს მაღალი, პოლიტიკურ წამს არ აქვს უფრო მნიშვნელობა ჩემთვის, როგორც თვითონ ინდივიდუალურად როგორი იქნება ეს უფრო ჩემთვის მნიშვნელოვანია მისი ხედვები. რომ უყურო ეხლანდელ პრეზიდენტს და წინა პრეზიდენტს რთულია საერთოდ არჩევა ნამდვილად. რომელიც იმუშავებს და დამყარებს წესრიგს. კარგი ორატორი უნდა იყოს, საუბარიც უნდა შეეძლოს და სხვადასხვა ქვეყნებთან მოლაპარაკება ორატორულად და პოლიტიკურად წარმართოს. როგორიც ყავს ისეთი კარგი პრეზიდენტი ყავს ძალიან. უნდა ზრუნავდეს ხალხისთვის, უნდა აინტერესებდეს, რას ფიქრობს ხალხი. და არა მხოლოდ ის, როგორც დღეს ხდება ხშირ შემთხვევაში. როგორ პრეზიდენტს ამდვილი ქართველი უნდა იყოს. ქართული გულით ქართველი უნდა იყოს, ქართველი და საქართველო ისევე უნდა უყვარდეს, როგორც შეეფერება ქართველებს. აი, ნამდვილი ქართველი მინდა იყოს საქართველოს პრეზიდენტი. ვინც იქნება კარგი საქართველოსათვის, ისეთ პრეზიდენტს ვისურვებდი მე.